მეგობრებო, მე ვარ პომო, დღეს მე ვიღებ Minecraft-ს, მაგრამ კაი, ბექგრაუნდზე არ შემიჩნიოთ რეები ხდება, მე ჩემი ვტესტავდი ახალ განახლებას და მოკლედ Minecraft-ში გამოვიდა ახალი განახლება 26.2 ვერსია, ანუ Java-სთვის არის 26.2 ვერსია, Bedrock-ისთვისა 1.26.2 ვერსია. ხო და როგორც ხედავთ, აქ თვალი რა შვება, ხა ეგ უნდა ჩავთვლით, გასმენთ. პირველი ამი დავ. თვალი შვება აი ასე, ანუ სეტინგებში გადასვლა არ მოგიწევთ რა და ეს აი ესე წაიყვანთ რა. ხო და ეხა როგორ ჩავთვალთ თვალი? ეგ გადავდივართ touch და აგერ როა კამერა პერსპექტივ ბატონ, აგერ ეხა ამას დავაჭერთ, ჩაერთვება და всё, თვალი მოგვექნება და აი ესე გადავრთავთ ჩვენ როგორც ვთქვი, თუ არ მოგწონთ გათიშავთ. მე მომწონს მაგალითად. კაი. ეხა რაც შეეხება იმეებზე, რა ერქვა? ახალ მობებზე, სახელად ქაოს კუბიკები ქვია Minecraft-ის YouTube channel-შია და აი ესეთი დაემატა რა, კეივებში იპოვით. ანუ ბევრი რაღაცა დაემატა და 26.3 ვერსია იქნება მაგარი ვერსია, იმიტომ რომ ახალი ბიომიც ემატება და როცა გამოვა მაგასაც ვიტყვი, რა თქმა უნდა. აი ეს დაემატა. კაი, მე ბევრ ვერსიას სულ არ გეტყვი თქვენ. მოდი არ გეგონოთ ეს, ანუ თვითონ ოფიციალურმა Minecraft-მა დაამატა და ეხა ბევრი ვერსია რაც გამოვა მე იმას ვერ გეტყვით. სულ, მაგრამ YouTube-ში შეგიძლიათ ჩაწეროთ და Minecraft უყუროთ. ეს ბლოკი დაემატა და ახლა ანუ ცხელი აუ აქ არა მაგი ანუ და ნახეთ ახლა რაც შეეხება აი ამ იმეებს, სულფერებს. ბლოკს მიცემ და ასე ტარება შეგიძლიათ TNT-ც მიცეთ. ჩემი საყვარელი TNT არის. ჩემი საყვარელი ფეხბურთია TNT. TNT და Flint and Steel. Minecraft-ს კინოს ვინც უყურებთ. Flint and Steel გეცოდინე ბატონო, I am Steel. კაი. This block და ო, ეხა კაი, კრეატივი უფრო მაინც. ეხა აფეთქდება. ცოტა დიდი ხანი უნდა, იმიტომ რომ შეგიძლიათ სახლის დიზაინებიც ქნა, თუ რკინის ან დიდწონიან ბლოკს დაუდებთ, ანუ ის გახდება რა დიდი სატარებელი. კაი, ეხლა რაც შეეხება ბლოკებს, აქ გვაქვს ახალი ბლოკები, მოიცა ჯერ გაჩვენებთ იმენა ახლა. კაი, იცოდეთ მეგობრებო, რო გამოვა განახლებები, სულ მე აპდეითს არ გავაკეთებ, მაგრამ ანუ რა ერქვა მაგას? ეხლა რო გამოვა 26.3 ვერსია, მანდ ვიზამ განახლებას, მაგრამ შემდეგში არ ვიზამ რა. კაი. კოპერი იცით, კოპერ გოლემები, კოპერის იარაღები რო დაამატეს. სად აი კიდევ ეს არის სულფერების ბაკეტი და ეგეთი დაამატა მაინკრაფტმა, რომ შეგიძლია ანუ პირდაპირ ბავშვი გაეტანო კვერცხს არ იღება. და დავატან სულფერი ქვია ამაზე, ო ნახეთ spawn baby, ანუ ვისაც baby მეტყვა შეგიძლიათ ანუ ბავშვიანად გასპავნოთ. ეხლა თუ სულ ავალეს მოთამაშეები ხართ, თუ გინდათ ამის წაყვანა ან ჰარდკორის, ამას როცა აღებთ შეგიძლიათ აუ ეგ როგორ ისმო. ანუ ბევრი ხანი დააკლიკავთ და გიქნებათ ანუ ყუთში და გადაადგილება შეგიძლიათ და ვიცაც ეყოლება პოკი დაარქვით, გთხოვთ. ამას დაარქვით პოკი, პოკი დაარქვით, პოკი, პოკი მაგარი სახელია, პოკი დაარქვით ამას, პოკი დაარქვით ვისაც გეყოლებათ, ხო და ეხლა გადავიდეთ ჩვენ ბლოკებს. აქ გვაქვს ესეთი ბლოკი. ახლავე ვიპოვი, სადაა ეს მბობა? აი ანუ პირველი დავიწყოთ ჩიზლის ბლოკებით, სადაც ანუ აი ეგ მოიპოვება ესეთ კეივებში, ანუ კეივებში არიან აბების სახლია კეივებში. Chiseled ბლოკი ქვია ამას. ნახეთ, აი ესაა სულფურ ბრიკები, ანუ ხოა ბლიკი კი არა და ბრიკი. ანუ ეს ხოა ბრიკი, ანუ რა ერქვა? გამავიწყებ ეს სახელი. აი ეს ხო აქ. ანუ ესეთი აღარ სულფურისაა. და კარგ დეკორაციებში. ეხლა გადავიდეთ ჩიზელ სინაბარ ბლოკებზე. სინაბარ ბლოკებიცა ეს, ანუ ესეთი. შეგიძლიათ იმის დროს გამოგადგეთ, რა ერქვა მაგას. ხო და კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, მე სულ აპდეითებს არ გავაკეთებ და შეგიძლიათ თქვენით მოიძიოთ, ანუ როცა კაი განახლება თუ გამოვა, გავაკეთებ. ეხლა რო გამოვა ტყე და ახალი რაღაცები რო ემატება, მაგაზე გავაკეთებ. და ესა სინაბარ ბრიკი, ანუ სინაბარი, აი ესაა ოღონდ სინაბარის. ხო და ეხლა ნახეთ კიდევ რა დაამატა Minecraft-მა. ეს იცით ალბათ, ეს ბევრს გეცოდინებათ, ვინც არ იცით გაჩვენებთ, ეს ადრეც იყო. ანუ შორიდან რომ გამოიქანებით, ასე წაუსმენთ და იმედია იმუშავებს. აუ, ეხლა ეს როგორ What? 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 მაინც არა, ასე დააკლებ და შორიდან რო იზამ უფრო მოკვდება რა. უფრო დააკლდება. როგორც მე იცი ეგრეა. კაი, ეს საქები იცით, ალბათ ნივთები რო უნდა ჩადო. ეს მოდი არა, თვითონ Minecraft-მა დაამატა კვარცხლბეკის შეცვალა და გადაადგილა რაღაცები. კაი. აბა, კიდევ. კოპერები იყო, მაგრამ გადავიდეთ ახლა კოპერებზე. ესა ჩვეულებრივი კოპერ მანეკენები რა. და ეხლა როგორ იმას ვქნათ, კოპერ გოლემი ქვია იმ პატარა ვიღაცას, რომელიც გეხმარება. ანუ კვერცხით ვერ იზამთ. ნუ გაჩერდით ორ წამ. მე სწორად თუ მახსოვს, ესე კეთდება. ხო, ნახეთ, და თავის ჩესტიანად სპაუნდება, ანუ block of copper-ს აიღებთ, ასე და ანუ pumpkin-ს ადებთ, კვახს ადებთ და ჩესტიანად გაჩნდება. ხო და გეხმარებათ ეს გადაადგილებაში, ნივთების ჩადებაში და ამას ქვია კოპერ გოლემი. როგორც გოლემი ეგრე იქრაფტება. ხო და აი ეს იყო რა ჩვენი განახლება, თუ რამე გამომიშვა, მითხარით და იმას ვიზამ, თუ რამე გამომრჩა და თუ თქვენ იცით და მე არ ვიცი ვიზამ და ანუ თუ მოგეწონათ ვიდეო დალაიქეთ, დიდი თხოვნა 20 ლაიქზე ავიდეს და მე მაინც ვიზამ 26.3 განახლებას, მაგრამ ავიდეს 20 ლაიქზე. და აბა კარგად.